kurieri specialuri gamoșebit brundeba pirdapir eterši. Zlieri apetkebebi Kharkovši. Sakhmtsipo administratsiis informatsiit rusma samkhedroba daikaves stanitsa Luganska, Krymske da Markovka. Sumis regionši rusuli aviatsia čuroebs khris. Mtris mogeriebas ganagzobs Khersonis regioni. Rusuli aviatsia aktivurat bombavs satskhorobel binebs Chernigovši. Ukrainis tavdatsvis ministris ganskhadebit martskhis shemdeg ruseti taktikas tsvlis. Okupantebma mdzime javshan teknikit tavdasqma sheqvites diversiul ქმედებებს გადავიდნენ. Kievში კომენდანტის საათი იცვლება 26-დან 28 თებერვალამდე მოქალაქეების ქუჩაში გასვლა აიკრძალებათ საღამოს 5-დან დილის 8 საათამდე. Ბოლო ცნობებს არჩელებს გაეროს ორგანიზაციის ინფორმაციით ხუთშაბათიდან დღემდე 120.000-ზე მეტი უკრაინელი სამხედრო უკრაინელი მოქალაქე დევნილად იქცა. Kievში ტომილის გზატკეცილზე ხიდი აფეთქეს. დაიღუპა 8 წლის ბიჭი, რამდენიმე ადამიანი დაშავდა. დანგრეული ხიდიდან 5 მანქანა გადმოვარდა, აქედან 1 ხანძრის შედეგად თლიანად დაიწვა. დაშავებულები კლინიკაში არიან გადაყვანილები. ხიდის აფეთქების შედეგად კიევიდან ჟიტომირში გადასვლა შეუძლებელია. Როგორც გითხარით, სროლის ხმა ისმის ჩერნოგოვში, სადაც უკრაინის არმია მოახერხა მტრის მოგერიება. უკრაინელებმა გოროდნიას მიმდებარე ტერიტორიიდან რაკეტა ესროლეს რუსების კოლონას. განადგურდა დაახლოებით 20 ერთეული ტექნიკა. დანაკარგი დიდია, არიან დაჭრილები და დაღუპულები. Ucraina მტრის თავდასხმებს წარმატებით იგერიებს, ამბობს ქვეყნის პრეზიდენტი. Ვლოდიმერ ზელენსკი ამ სამის შესახებ ახალ ვიდეო მიმართვაში ისაუბრა. Უკრაინის პრეზიდენტის თქმით, დედაქალაქის გარშემო საკონძო ქალაქები ქვეყნის არმიის მიერ კონტროლდება. Мы выстояли и успешно отбиваем атаки. Ჩვენ გაუძელით და წარმატებით მოვიგერიეთ მტრის თავდასხმები. ბრძოლა გრძელდება. Ჩვენი ქვეყნის ბევრ ქალაქში და რაიონში. Მაგრამ ჩვენ ვიცით, რას ვიცავთ. Ქვეყანას, მიწას, ბავშვებს და მომავალს. Კიევი და დედაქალაქის გარშემო საკვანძო ქალაქები კონტროლდება ჩვენი არმიის მიერ. ოკუპანტებს სურდათ ჩვენი სახელმწიფო ცენტრის გადაკეტვა და მათი მარიონეტების დაყენება, როგორც დონეცკში. Ჩვენ დავარღვიეთ მათი გეგმა. Რუსეთის ჯარი დარტყმებს ახორციელებს მშვიდობიან მოსახლეობაზე საცხოვრებელი სახლების მიმართულებით. ოკუპანტი ქვეყნის ავიაციამ რაკეტა ესროლა საცხოვრებელ მრავალსართულიან სახლს. Ბოლო ინფორმაციით 35 ადამიანი დაშავებულია, მათ შორის არიან ბავშვები. აუცილებელი გახდა მოსახლეობის სასწრაფო ევაკუაცია. დაშავებულთა ნაწილს ადგილზევე გაუწიეს პირველადი დახმარება. Мы из этого дома, вот это наша квартира, в которую попал снаряд. 21 სართულზე ვცხოვრობთ იმ ბინაში, რომელსაც ჭურვი დაეცა. Კიდევ კარგი საყდან კედლებს შორის ვიმყოფებოდით. ამან გადაგვარჩინა. ბავშვი თავის ოთახში რომ ყოფილიყო, ახლა ჩემს გვერდით არ იქნებოდა. მეზობლები ნამსხვრევებით დასისხლიანებულები გამორბოდნენ. ღმერთს მადლობა, კიბე ფუნქციონირებდა. წეული იყოს ეს ომი. В зале нам удалось спастись, мы были на кухне. Кабомвის დროს ძირითადი დარტყმა მისაღებ ოთახს მოხდა. Მე სამზარეულოში ვიყავი მეუღლესთან და შვილებთან ერთად. Უმცროს აქვს მოტეხილობები და უფროს ვეძებ. ჯოჯოხეთში დაიწვით რუსებო. Тери ქალაქში შემოჭრას ცდილობს, თუმცა აგრესორები გავანეიტრალეთ. კიევში ახლა დივერსიული ჯგუფები მოქმედებენ. იყო რამდენიმე შეტაკება. დილის მონაცემებით დაშავდა 35 ადამიანი, მათ შორის 2 ბავშვი. Მოუწოდებ ყველა მოქალაქეს შეინარჩუნონ თავშეკავება და დარჩნენ თავშესაფარში, რადგან მტერი საჰაერო თავდასხმებს ახორციელებს. Სასწრაფო დახმარების ბრიგადები ამ წუთებშიც იქ არიან. ჯარი, პოლიცია, ეროვნული გვარდია, მოხალისეთა ბატალიონები იცავენ ჩვენს ქალაქს. Ყველა კრიტიკული ინფრასტრუქტურული ობიექტი მუშაობს. საზოგადოებრივი ტრანსპორტი საკმარისად მოძრაობს ქალაქის კრიტიკული ინფრასტრუქტურის თანამშრომლების გადასაყვანად. ჩვენი მეტროსადგურები კი მოსახლეობის დასაცავად ხელმისაწვდომ მირჩება. Ucrainași საქართველოს საელჩო მოქალაქეებს კიდევ ერთ რეკომენდაციას აძლევს. Განცხადება კურიერთან უკრაინაში საქართველოს საელჩმა გააკეთა. Დიპლომატი მოსახლეობას მოუწოდებს განსაკუთრებული საჭიროების გარეშე ქუჩაში არ გავიდნენ. Საელჩო განაგრძობს მუშაობას საგანგებო რეჟიმში, ცხადია. Თითქმის 100% დიპლომატები აქ არის. Ეს არაერთხელ თქვი, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავამეორო, რომ თავი არის ადამიანი იყოს უსაფრთხო ადგილას, ასევე იცოდეს სად არის შესაბამისი თავშესაფარი, რომ განგარჩის შემთხვევაში ჩავიდეს და იყოს შეძლების დაგვარად უსაფრთხოდ. დღესაც ჩვენი რეკომენდაცია არის ისო დარჩით სახლში. Თუ თვლით, რომ აუცილებელია თქვენი წასვლა, გაითვალისწინეთ, რომ გზები ყველა მიმართულებით უკრაინის საზღვრიდან არის გადათვლილი. Უშინ ფაქტიურად მთელი ღამის განმავლობაში იყო ლოკალური შეტაკებები.
საქართველოს საელჩო კიევში და გენერალური საკონსულო ოდესაში მუშაობას საგანგებო რეჟიმში განაგრძობს. 24 საათის განმავლობაში მოქმედებს ცხელი ხაზი. მოქალაქეები იღებენ შესაბამის რეკომენდაციებს უსაფრთხოების ზომებთან დაკავშირებით. ამასთან არცელებენ საკონტაქტო ნომრებს, რომელსაც ახლა თქვენ ეკრანებზე ხედავთ. Საქართველოში დიდ მხარდაჭერას ვგრძნობთ, ამბობს უკრაინის ელჩი. Იგორ დოლგოვის განცხადებით თბილისში უკრაინის ბევრი მოქალაქე დარჩა. საქართველოს მთავრობა ყველაფერს აკეთებს მათ დასახმარებლად. მესამე დღეა უკრაინის არმია იცავს უკრაინას და იცავს მთელ მსოფლიოს. ამ სიტყვები დაიწყო დიპლომატმა საგანგებო ბრიფინგი. მისი თქმით, კიევის და სხვა ქალაქების მახლობლად მიმდინარეობს ბრძოლა. Აგრესორი ცდილობს შემოვიდეს კიევში ბელორუსის მხრიდან, სადაც მდებარეობს ჩერნობილის ობიექტი. Არის მცდელობები გადმოსხა საჰაერო დესანტი კიევის მეორე სანაპირო Днепрის მახლობლად, რომელიც ორ ნაწილად ყოფს ქალაქს. Დღეს ომის მესამე დღეა. Მესამე დღეა უკრაინის არმია უკრაინასა და მთელს მსოფლიოს იცავს. დღევანდელი დღე ვლადიმერ ზელენსკის მიმართვით დაიწყო, რომელიც გაჟღერდა როგორც უკრაინელებისთვის, ასევე მთელი მსოფლიოსთვის. ის მიმართავდა ყველას პრეზიდენტის ოფისიდან. Რა თქვა, არავის დაუჯეროთ. Ასევე თქვა, რომ არავის მიმართავდათ დაეყარათ იარაღი. Ეს არის ჩვენი მიწა, ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ბავშვები. Ჩვენ უნდა დავიცვათ ისინი. Სიტუაცია ძალიან რთულია. Ეს სიტუაცია არა მხოლოდ დახმარებას მოითხოვს უკრაინის შეიარაღებისადმი, არამედ მოითხოვს დახმარებას მთელი ქვეყნისთვის. Რამე შეერთებულმა შტატებმა გადაწყვიტა, რომ გამოყოს $600 მილიონი უკრაინის დასახმარებლად. Გუშინ ევროკავშირის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სანქციების პაკეტის შემოღებაზე. ზოგ ადგილებში ატარებენ სხდომებს, ზოგან მიიღება გადაწყვეტილებები, მაგრამ უკრაინაში სხვა ქალაქების მახლობლად მიმდინარეობს ბრძოლა. Დღეს დილით კიევში, ცენტრის მახლობლად, რუსეთის ჯარებმა თავისი დარტყმა განახორციელა იმ სახლებზე, სადაც სამოქალაქო მოსახლეობა ცხოვრობს. Ეს არის საცხოვრებელი უბანი. Იქ სამთავრობო შენობები არ არის, არც სამხედრო ობიექტებია. Იქ არის მხოლოდ ბაღები, სკოლები და სხვა სახლები. ბრძოლები მიმდინარეობს კიევის მახლობლად. Აგრესორი ცდილობს კიევში შემოსვლას ბელორუსიის მხრიდან, ანუ იქიდან, სადაც მდებარეობს ჩერნობილის ობიექტი. Აგრესორს აქვს მცდელობა, რომ გადმოსხა საჰაერო დესანტი კიევის მეორე სანაპიროზე, დნეპრის მხრიდან, რომელიც კიევს ორ ნაწილად ყოფს. Ჩვენ მადლიერები ვართ ყველანაირი დახმარებისთვის და საქართველოსიც დიდ მხარდაჭერას უგრძნობთ. უკრაინის ბევრი მოქალაქე ჩარჩა საქართველოში. ქართველები და საქართველოს მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ჩვენს მოქალაქეებს გაუწიოს დახმარება. საქართველოს მთავრობამ გახსნა ცხელი ხაზი უკრაინის მოქალაქეებისთვის და აკეთებს ყველაფერს, რომ განათავსოს ისინი უფასოდ. Მესამე დღეა, რაც უკრაინელი ხალხი ჩვენს ტერიტორიას იცავს. Ამ ხნის განმავლობაში ჩვენმა მოწინააღმდეგემ ვერ მიაღწია ოპერატიულ ტაქტიკურ უპირატესობას. Პუტინმა თავისი წარუმატებელი ტაქტიკა შეცვალა და შეცვალა ინსტრუმენტებიც. Ჩვენ არ დაგვიკარგავს არც ერთი აეროპორტი და აეროდრომი. Პუტინმა გააგრძელა სარაკეტო დარტყმები იმ მასივების მიმართულებით, სადაც ჩვენი მშვიდობიანი მოსახლეობა ცხოვრობს. Პუტინს არ გააჩნია პლაცდარმები დესანტის უკრაინაში გადმოსხმისთვის. Პუტინმა გააგრძელა ჯარების გამოყენება ბელარუსის ტერიტორიიდან. Არც ერთი ქალაქი არ არის დაკავებული. სამწუხაროდ დანაკარგი იზრდება. Ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. სიმართლე ჩვენსკენ არის. დიდება უკრაინას. საქართველოს მთავრობის განკარგულებით უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 1 მილიონი ლარი გამოიყოფა. განკარგულებას ხელი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბიშვილმა მოაწერა. სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი თანხით ჯანდაცვის სამინისტრო უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით დაზარალებული მოსახლეობისთვის ფარმაცევტულ პროდუქტებსა და სამედიცინო დანიშნულების საგნებს შეისყიდის. Პრემიერის გადაწყვეტილებით ყველა უკრაინელი ტურისტი, ვინც სამშობლოში ვერ ბრუნდება, საქართველოს სასტუმროებში უსასყიდლოდ რჩება. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ კერძო სექტორთან მჭიდრო თანამშრომლობით დახმარება უკვე გაუწია უკრაინის 200-მდე მოქალაქეს. უკრაინელი ტურისტები აღნიშნავენ, რომ საქართველოს ხელისუფლებიდან მათ პირველივე წუთებში დაუკავშირდნენ და დახმარების მზადყოფნა გამოთქვეს. უკრაინელი ტურისტების დასახმარებლად ტურიზმის ადმინისტრაციაში ამოქმედებულია უფასო ცხელი ხაზი.
Omis gama, vegar brundebit samshobloshi, Kharkovidan vart, chveni natesaubi metro saparebn taus, chven sakartveloshi dasasveneblad viqavit chamosuli da ukan vegar brundebit. Pirvelive tsutidan mogvikitres mtavrobidan daiinteresdnen khom ar gvjirdeboda raime dakhmareba. Madloba sakartvelos, tanadgomas gvrdznobt qvelgan. Octombrie, ce-am oprindit Kievi, dar guda urșivi s-a nevrit. Ce-am sam șoploșii od stau tșiomi da iți odau can vegaru brundevit. Dahmare vistui smiu martet tschel has. Ce-am octaoze stat horebeli, sac obit dahmareba. Sakartvelos mtaurobit zalian madloble biuart. Aseti gorcit gomat armoud genelia. Guda urșivi s-a nevrit, srialevit, ca vi getrom ciosco, ca nași omi da iți ho. Sakartvelos mtaurobam zalian didi dahmare bischel. Გამოგვიწოდა გვეხმარება უფასო საცხოვრებლი საკვებით. Მადლობა მთელ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ასეთი თანადგომისთვის. Პირველი დღიდან ტურიზმის ადმინისტრაციამ ამოქმედა ცხელი ხაზი იმისთვის, რომ უკრაინაში დაბრუნების სურვილ მოქალაქეებს, რომელსაც პრობლემა შეექმნათ, შეეძლოთ განთავსება უსასყიდლოდ საქართველოს სასტუმროებში, საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით პირველივე დღიდან დაიწყო ჰუმანიტარული ღონისძიებების გატარება, რომლის ფარგლებში ჩვენმა სამინისტრომაც მჭიდროდ ითანამშრომლა კერძო სექტორთან და კერძო სექტორი უსასყიდლოდ თავაზობს სასტუმრო ადგილებს უკრაინელ მოქალაქეებს. დღეისათვის 50-ზე მეტი მოქალაქე უკვე განთავსებულია და ფაქტურად ყველა იმ მოქალაქეს, რომელსაც თავის ქვეყანაში პრობლემებიდან გამომდინარე დაბრუნების საშუალება არ აქვს, მათ შეეძლებათ უსასყიდლოდ განთავსდეს საქართველოს სასტუმროებში. Radas deputati Oleksii Gonchárenko, romelmaც საქართველოს პრემიერ-მინისტრი გააკრიტიკა სოციალურ ქსელ Facebook-ში ომის მოწოდებებით გამოდის. Ქართულ ენაზე დაწერილ პოსტში Gonchárenko ქართველებს ცხინვალსა და სოხუმში წასვლისკენ კუთვნილი მიწების დაბრუნებისკენ მოუწოდებს. იქნებ გაისეირნო ცხინვალსა და სოხუმში, შეგიძლიათ გაიყოლოთ რამდენიმე ჯავშან ტრანსპორტიორი, ტანკი, მიდით, გამოგადგებათ, წერს დეპუტატი. Gonchárenko amjamad radaši adgils damoukedebeli deputatis mandatit ikavs. Gavcelebuli informaciit man politikuri moghotsaoba, rogoc rusulenovani mokhalakhebis upleba damtsvelma daitsqo. Mis rusul spetsamsakhurebtan kavshirze jer kidev 2015 tsels saobrobda radas deputati Oleg Ljaško. Aleksandr Gonchárenko sodesis meris tanandebobis dasakavlobat konflikti khonda sakutar mamasanats, romelis amave dros kandidati iqo. Gonchárenko samdromde kavshirebi aks Gazpromtanats, sadats misi simamli maghol tanandebobas ikavs. Nu ar fi să te regiunești să dați ert mozumal, navit se înșeleba, nu pus, e agresia, da. Asta ce am făcut și ce n-am dulat, era upăbit, este provocator politicos, a fost canț, HDB, strobul, certetiv, ca nescneli, certetiv, ucraineli, politicos, vatoni, cum ce are în comun, cu de psom, da, izran, tanke, bihles, chinuali, schenda, sohumis, chinesari, arab, hodu, pasufis, ca blog, canț, HDB, arab, esari, adamieni, rumânze, țalim serezuli, e ce vorbi de informație, bihar să vă spun, în Ucraina și rues, adamieni, tanam, cum Rusul spetsamsakhurebtan, amaši mas bral steben titon Ukrainis radas deputatebi, am adamianma tavisi politikuri moghvatseoba daitsqo soret etnikuri rusebisa da rusulonovani khalkhebis interesebis datsvit Ucrainaši, asave zalian saechva, rotsa aseti adamianis ganzkhadebs ese uapelatsio daitatsebem kholme kartveli politikosebi zalian sainteresoa martats igive miznebi kho aramozdravebs sakartvelos mimart da igive provokatsiuli miznebi rats baton Gonchárenkos amozdravebs. Opoziția გამოდის ინიციატივით საქართველოსი პრორუსულ პროპაგანდისტულ არხებს წვდომა შეეზღუდოს. Პარტიები მარეგულირებელ კომისიას მიმართავენ. Ოპოზიციამ განცხადება დღეს კიდევ ერთ საკითხზე, ეკონომიკურ სანქციებზეც გააკეთა. Დეპუტატები თვლიან, რომ საქართველოს სანქციებს უნდა შეუერთდეს. Ამ თემაზე შეფასებას აკეთებს უმრავლესობაც. მიხელ სარჯულაძის განცხადებით ოპოზიციის კომენტარი ეკონომიკურ სანქციებთან დაკავშირებით პოპულიზმი და აზრის მოკლებულია. Დევალება მაქსიმუმ აქტიური ვიყოთ დიპლომატიურ ფრონტზე, რომ აქაც ხელი შეუწყოთ რამდენად შეგვიძლია, რომ სანქციები იყოს დაწესებული და ამ სანქციებს, რომელიც დაწესდება, ჩვენ მინიმუმ ხელი შეუწყოთ. Ჩვენ ახლა ოკუპირებულ ტერიტორიებს კანონი გვაქვს მიღებული, რაღაც სანქციები, რაღაცები ჩვენს გვაქვს დაწესებული რუსეთის მიმართ. ამიტომ ჩვენ ბევრი არ დაგვჭირდება ამ კუთხით, რომ რაღაცნაირად მხარი დაუჭიროთ უკრაინას. ჩვენ ყოველთვის უნდა იყოს ძად. Და მე მგონი მთავრობა უნდა უბრალოდ ისწავლოს ოპოზიციასთან და მოსახლეობასთან საუბარი. რაც შეეხება სანქციებს, ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ დგავართ ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან და ვართ იქ, სადაც არის ევროპა და ამერიკა.
Raunda moxtes, ra shedegebi sheileba moqves amsagitsebs. Ekonomikuri amaze unda iqos. Mschelova profesionaleptan, ekspertebtan ertat sakhamtsipo mokhelebis chartvit. Amas shildeba svadasva kriteriumit shepaseba. Es kriteriumebi matchoris ari ratkomonda ekonomikuri faktorebits, romelis sheidzleba mere uarqopitat aisapo da kontrproduktivuli aghmochtes bevri tvalsazrisit. Visaubrot ai konkretul sanktsiebtan dakavshirebit, mashin tu ra sheidzleba miachdet mat goniurulad da shemdgom gavanalizot. Rat sheekheba sakitxs imastan dakavshirebit, ro magalitsat personalul მიმოსვლასთან დაკავშირებით არსებობდეს რაღაც სანქციები, ეს უკვე გამორიცხულია ჩემი აზრით საქართველოს შემთხვევაში, ვინაიდან ჩვენ გვაქვს ანტისაოკუპაციო კანონმდებლობა, რომელსაც დღემდე მხარს უჭერთ. ოპოზიციის მხრიდან საუბარი, გაუთავებელი საუბარი და უსაგნო საუბარი უმრავლეს შემთხვევაში ამ სანქციებთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ ერთი რომ შინაარს მოკლებულია და დაცლილია ყოველგვარი რაციონალურობისგან, მეორეს მხრივ ფიქრობ, რომ ეს არის შიშველი პოპულიზმი. Rusetis cineagumde Didi Britanetis, Amerikis, Eurokavshiris, Kanadis, Australiis, Japonis, tu sva sakhamtsipoebis sanktsiebs ar uertdeba randomime kveqana. Sanktsiebs archkarobs Chineti, Serbeti da Ungreti. Israelis premier-ministrma Naftali Bennettma stkhova ministra kabinets tavi sheikavna saktxze pozitsiis dafiksirebisgan, vidre Israelis sagare sakmeta ministri sabolo gadaqodelebas ar gaakhmovanebs. Latvia da Estonia, rusuli aviacompaniebis tvitprinalebistvis sahaero gzas ketaven, igive zoma miigo oficialurma Pragam da Varšavam. Saprangetma ki chota khnis in Sankt-Peterburgidan momovali saturto gemi daakava, radgan igi Evrokavshiris mier sanktsirebul ert-ert kompanias ekutnoda. Putinsa da Lavrovis cinaagmdeg sanktsiebs atsaseps Didi Britaneti, mat aktivebis daqinoa imkhrebat. Brave young soldiers and innocents. Mamatsi akhalgazrda jariskatsebi da udanashaulo mshvidobiani mokhalakhebi iqrebian. Tankebi trialeben khalakhebshi. Raketebis tsvima modis tsidan. Ukve ertian meti taoba amas shemdeg rats Evropashi mzgavsi sislizmis momstreni viqavit. Vimedovnebdit rom aseti sanakhaobis khilo agaras dros mogvitsevda. Gaertianebuli samepos khalkhi chvens ukrainel dzmebtan da debtan ertat ganarkven samshobloze am gaumartlebeli tavdasmis tsinashe. Chven miwesamebit tkveni mtavrobis, tkveni samkhedroebis, tkveni khalkhis mamatsobas da patriotizms. Chidro kavshirshi var prezident Zelenskistan da rogors premier ministri vsaubrob qelas magvirat gaertianebu sameposhi. Rodesats kidev ertkhel vizakhi dideba ukrainas. Es aris tragedia ukrainistvis da aseve tragedia rusatistvis. Ucrainismul zgâușat Rusetii are zidi cu care am dîdari istorie de a machiavit. Ucrainismul zgâușat Rusetii poete ma. Chelovanem ma da autor ma șecune țoane cultura de Rusii jaris ca să bia seve mama tura din zodren țoane tanertat fascismisti naamde. Magram Putin își cumede vreps miu cavart Rusetii strul izolațiande. Nu mă sate ride ba dana ce ni se tăcioli să sazuga doeba. Zarel de ba uzar mazari economicul sancție bidat de ba uazro. Sisclianoms. Romeli cuco utvalau si tocle dujde ba. Udanașa ulo Ucraina le bidan dat ca Rusii jaris ca să vedem taurebuli. Romle psat mati o jahe biveră dros nahaven. Și da mi mar tot ce am rus megobrebs. Ja ne vieru, što eta vojna ad vašova imeni. Arm gerarum esomit cueni sahelita. Es crizisi, es tragedia, unda da srudes. Radgam soplio șcilde batau și supali da suverenul Ucraina. Dideba Ucrainas. Ta suverenia Ucraina. Slava Ucraini. Soplio Putinis arcevanis omis sashinelebis momstrea, ეს არის sastiki da arasaciro sheteva suverenul demokrateul sakhemtsipoze. Es aris borotmokmedeba 40 milioni udanashaulo adamianis tsinaagmdeg. Chven davakisrebt sanktsiebs prezident Putinsa da mis ambarbarosuli omis arkhitektorebs, misi shtabis khemtsghanelebsa da sagareo sakmeta ministr Lavrovs. Am adamianebs akt udidesi pasukhisvgebloba sikvdilsa da destruktsiaze Ukrainashi. Aseve vadastur Canadis mkhardacheras Rusetis Swift-idan gatishvis shesakhebratam soplioshi finansuri transaktsiebisgan shevzghudot. Es upro rtuls gakhdis Putinistvis misi sisastikis dafinansebas. Chven damatebit sanktsiebs davatsesebt Belaruse da mis liderebze Putinis dakhmarebis gamo. Es moitsavs 47 individsa da emateba im zlier sanktsiebs, romlis samiznets prezidenti Lukashenkos rezhimi ukve gakhda. Minister Birmingham is acting foreign minister. Finanstam ministru Makheli moatsera autsilebeni instrumentebs finansuri sanktsiebis dasatseblad rva rus oligarkhze romlebis. Rusetis prezident Vladimir Putintan daakhloebuli pirebi arian da imsakhureben ekonomikul sashjelsa da mdzime safasus. Rusetis destruktsiuli khcevistvis sanktsiebi dauutsesdeba Dumis im 329 tsers romlebis momkhdarkmedebs kheli sheuqes. Chven zomes miwiget Belarusis mtavrobis sakvanzo figurebis sanktsirebistvisats romlebis Rusetis mokavshireebi arian da khalsu
იწყობენ მათ უკრაინაში შეჭრას. Მომდევნო პრიორიტეტია ვლადიმერ პუტინის ახლო წრეებისა და რუსეთის თავდაცვის ინდუსტრიის მიმართ სანქციების გაგრძელება. Ჩვენ ნახე დიდი ბრიტანეთის, ევროკავშირის და კანადის განცხადებები, რომ ისინი სანქციებს დაუწესებენ თავად ვლადიმერ პუტინს და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი ლავროვს, იმის გათვალისწინებით თუ რას აკეთებენ ისინი და როგორია მათი მთავარი როლები. Ჩვენ აბსოლუტურად მკაფიო უნდა ვიყოთ. Ვლადიმერ პუტინს აქვს უბადლო პირადი ძალაუფლება თავის ქვეყანაში და მან აირჩია ომი მეზობლის წინააღმდეგ, რომელიც არ წარმოადგენდა რუსეთისთვის საფრთხეს. Putin-ს სურს შეცვალოს ისტორია, წაართვას უკრაინელებს თავისუფლება და დემოკრატია, რომელიც მათ აირჩიეს. Putin-ი პირადად იქნება პასუხისმგებელი უდანაშაულო უკრაინელების სიკვდილსა და ტანჯვაზე. Მან მოიტყუა და არ გამოავლინა გულწრფელი დიალოგისადმი ინტერესი. Ნათელია, რომ ამ ქმედებების საფასური მან ეკონომიკური ფასითა და ტკიბილით უნდა გადაიხადოს, რომელსაც ის უკრაინელებს აყენებს. Რუსეთს ევროსაბჭოში უფლებამოსილება დროებით შეუჩერდა. Გადაწყვეტილება ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტმა მიიღო, თუმცა მოსკოვი ევროსაბჭოს წევრად რჩება. შუამდგომობას, რომელიც უკრაინამ და პოლონეთმა დააყენეს, 47-დან 52 წევრმა ქვეყანამ დაუჭირა მხარი, მათ შორის საქართველო. Სამოქალაქო ობიექტები კრემლის თავდასხმის სამიზნე გახდა. უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლე რისკის ქვეშ დადგა. დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელსაც ეს არ დაუმსახურებია, იბრძვის თავისუფლებისთვის. ჩვენ სანქციები დაუწესეთ პუტინს და ლავროვს, ასევე დუმის იმ წევრებს, რომლებმაც მხარი დაუჭირეს ბოლო დროს მიღებულ გადაწყვეტილებას. ჩვენი სანქციების სამიზნეში მოხვდა ბელარუსის ის მოქალაქეებიც, რომლებმაც დახმარება გაუწიეს რუსეთს აგრესიული პოლიტიკის განხორციელებაში. კონკრეტული პირები, რომლებსაც სანქციები ეხო არის ლუკაშენკო, ბაშარ ალ-ასადი. ჩვენ ჩავხსენით რუსეთის მნიშვნელოვანი ბაზრებიდან. Ჩვენი სანქციები რუსეთის საბანკო სისტემის 70% ფარავს. რუსეთმა უნდა გადაიხადოს დიდი ფინანსური საფასური, რომ გახდეს ნაკლებად ეფექტური უცხოელი ინვესტორებისთვის. მინდა შევაქო რუსეთის მოქალაქეების გამბედაობა. იმ პირების, ვინც პუტინის ომი გააპროტესტა რუსეთის 40 ქალაქში. რუსეთმა უნდა ნახოს, რომ საერთაშორისო საზოგადოებისგან იზოლირებული იქნება. Შეერთებული შტატები სოლიდარულია უკრაინის მიმართ. ამის შესახებ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში განაცხადეს. Ned Price-ის თქმით, რუსეთი ბრუტალურად დაესხა თავს მეზობელ უკრაინას, ისევე როგორც ეს 2008 წელს საქართველოში მოხდა. ვაშინგტონი აწესებს პუტინის და მისი გარემოცვის წინააღმდეგ კონკრეტულ სანქციებს. ამერიკელები მხარს უჭერთ უკრაინელებს ამ მძიმე წუთებში. ეს ბრუტალური თავდასხმაა მილიონობით ადამიანზე. ეს არის საშიში მომენტი ევროპისთვის. Უკრაინა საკუთარი პრინციპების გამო იმყოფება თავდასხმის ქვეშ. ჩვენ მოუწოდებთ უკრაინელებს გამბედაობისკენ და სიმტკიცისკენ. Მათ ჩამოაგდეს რუსული თვითმფრინავები და გაანადგურეს მათი ტანკები. ჩვენ ვიცით, რომ ისინი ემუქრებიან უკრაინელ ჯარისკაცებს ოჯახის წევრების დახოცვით, თუ არ დანებდებიან. ეს კი კრემლის ტაქტიკაა. რუსეთი 2008 წელსაც შეიჭრა საქართველოში და განაგრძობს მის ოკუპაციას. შემდეგ კი 2014 წელს მოახდინა ყირიმის ანექსია. ჩვენ მივიჩნევთ, რომ ყირიმი უკრაინაა. ვაცხადებთ არა ომს. პუტინმა უარი თქვა მოლაპარაკებასა და დიალოგზე და არჩია ომის გზა. ჩვენ ვდგავართ პარტნიორების გვერდით და სანქციებს უწესებთ ვლადიმერ პუტინსა და მის გარემოცვას. უკრაინას არაერთმა ცნობილმა ადამიანმა გამოუცხადა მხარდაჭერა. ხელოვანები და სპორტსმენები სოციალურ ქსელში აქვეყნებენ პოსტებს და ვიდეო მიმართებს. Solidarobas გამოხატავენ მუსიკალური კლიპებით და სხვადასხვა პერფორმანსით სპორტულ შეჯიბრებებზე. ბატონო პუტინ, ახლა თქვენ სიკვდილსთან გრევას თესავთ. ეს ყველაფერი თქვენს კისერზეა. უკრაინელები არ დასხმიან თავს თქვენს ქვეყანას. თქვენ მიხვედით და მათ ქვეყანას დაესხით თავს. ეს ამდენი სიკვდილიდან გრევა დაგიბრუნდებათ და თქვენვე გეწევათ და ამდით სურათში, რომელშიც მონაწილეობთ, არსებობს უსაზღვრო დრო. ცხოვრების შემდეგ ცხოვრება. საიმისოდ, რომ ის მოიმკად, რასაც თესავთ. დაასრულეთ ეს თავდასხმა. მოდით ერთად ვიმუშაოთ საიმისოდ, რომ მსოფლიოს ყველა ქვეყანა ისარგებლოს მშვიდობით და ერთმანეთთან კარგი ურთიერთობა ჰქონდეთ. მოდით პრობლემები ერთად გადავჭრათ. He's a dictator. Putin-ი დიქტატორია უკვე 20 წელია, რა ძალაუფლება აქვს ხელში, ამიტომ ფიქრობ, რომ სიტყვა პრეზიდენტი მას არ შეესაბამება. ის თავისუფალ სამყაროს ებრძვის და წარსულში დაბრუნებას ცდილობს. Putin-ი უკრაინას არასდროს აღიარებდა როგორც დამოუკიდებელ სუვერენულ სახელმწიფოს და ახლა ცდილობს გაანადგუროს. Putin-მა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დამყარებული გლობალური უსაფრთხოების სისტემა წარმატებით ჩამოანგრია და ეს ყველასთვის უნდა იყოს სიგნალი. And he was very
Ეს ხო ბოლო ინფორმაცია ჩვენ პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით ზუსტად 6 საათზე დროებით.